რას ნიშნავს აფხაზეთის დეოკუპაცია? რას ნიშნავს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა აფხაზეთის მიმართულებით? აფხაზეთის სტატუსის შესახებ. ყოფილ სამხრეთ ოსეთის ოლქზე, ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთზე, ცხინვალის რეგიონზე, რაც სინამდვილეში ჩრდილოეთ ქართლია, სხვა დროს ვისაუბრებ. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა არის ქართული სახელმწიფოს მიზანი და მსოფლიო თანამეგობრობის მიერ ყველა დონეზე უეჭველად გაცხადებული პირობა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა საქართველოს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულებით, აფხაზეთის მიმართულებით ნიშნავს აფხაზეთის მთელ ტერიტორიაზე საქართველოს იურისდიქციის აღდგენას საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის სტატუსის დე ფაქტო აღდგენას, რომელიც დე იურე არავის გაუქმებია და არც საერთაშორისო საზოგადოება არ შეგუებია მის დარღვევას. მთელი მსოფლიო ცნობს ჩვენ საზღვრებს 1991 წლის მდგომარეობით. სხვა ვარიანტები, ეგრეთ წოდებული კონფედერაცია, ეგრეთ წოდებული საერთო სახელმწიფო და ეგრეთ წოდებული ფედერაცია და სხვა მსგავსები არანაირად არ ნიშნავს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. არანაირად არ ნიშნავს რუსეთის მიერ ოკუპირებული ტერიტორიების დაბრუნებას, არ ნიშნავს აფხაზეთის დეოკუპაციას და არ ნიშნავს სამართლიანობის აღდგენას. არ ნიშნავს საერთაშორისო სამართლის აღდგენას და არ ნიშნავს მსოფლიოს მიერ საქართველოს აღიარებული ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას საქართველოში. სხვა ეგრეთ წოდებული პროექტები, ეგრეთ წოდებული კონფედერაცია, ეგრეთ წოდებული საერთო სახელმწიფო, ეგრეთ წოდებული ფედერაცია და სხვა, ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს გაცხადებული, სინამდვილეში ნებსით თუ უნებლიეთ არის საქართველოს კონსტიტუციისა და ტერიტორიული მთლიანობის საწინააღმდეგოდ მიმართული გეგმები. მოქმედ მთავრობას არანაირად არ აქვს უფლება საქართველოს კონსტიტუციის დარღვევისა და სეპარატისტების სინამდვილეში ოკუპანტების მისამართით რაიმე პროექტები გააგზავნოს, რადგან ამის უფლებას არ იძლევა არც კონსტიტუცია, არც საერთაშორისო სამართალი და არც ამგვარი პროექტები წარუდგენია მოსახლეობისათვის საარჩევნო პერიოდში ამ მთავრობის დამაკომპლექტებელ პოლიტიკურ ძალას და არც ამომრჩეველს არ მიუცია ხმა ამგვარი პროექტებისათვის საპარლამენტო არჩევნებში, რომლის შედეგადაც არის ჩამოყალიბებული დღევანდელი მთავრობა. ყოფილ პრეზიდენტს და რომელიმე პერსონას არ აქვს არანაირი უფლება საქართველოსა და ქართველი ხალხის სახელით სეპარატისტებს, სინამდვილეში ოკუპანტებს, ანუ რუსეთის იმპერიის სტრუქტურულ ქვეშევრდომებს შესთავაზოს ზემოთნახსენები პროექტები, ეგრეთ წოდებული კონფედერაცია, ეგრეთ წოდებული საერთო სახელმწიფო, ეგრეთ წოდებული ფედერაცია და სხვა. საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა საქართველოს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულებით აღდგენილად ჩაითვლება მხოლოდ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის რეალურად აღდგენით, როგორც არის ცნობილი საერთაშორისო სამართლით. აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში მცხოვრებ აფსარებს, რომელთაც უწოდებთ აფხაზებს, რა თქმა უნდა, კვლავ ექნებათ ყველა გარანტია მათი ეთნიკური ინტერესების დაცვისა, როგორც ეს იყო საქართველოსა და აფხაზეთის ავტონომიური კონსტიტუციებით გამყარებული დამოუკიდებელი საქართველოს ხელისუფლების დროს, რუსეთის იმპერიის მიერ დაგეგმილი პროვოკაციისა და საქართველოს სახელმწიფოს წინააღმდეგ განხორციელებულ აგრესიამდე, რუსეთ-საქართველოს ომამდე. მეტიც, შეიძლება მოფიქრებულ იქნას გარანტიების ახალი პაკეტიც. ვიმეორებთ, საქართველოს დეოკუპაცია აფხაზეთის მიმართულებით, ოკუპირებული აფხაზეთის დეოკუპაცია ნიშნავს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის აღდგენას. აცხობთ მერტ ერი შენ და აბუნის სამგუბრებელი შენ, მომხედენ წყალობითა და სიტყვებითა შენ, შეგვაყვარე ქართველებს ერთმანეთი მავასხელობითი სიყვარულითა, ძლევა ჯვარითა ბარბაროსთა ზედა, იმ დაცმულსა ქართველთა ერთსა მოგვანიჭე, დავიბრუნოთ ღვთისმშობლის წირფეთა ქვეყანას მიწა, აღვიდგინოთ ერთიანი საქართველოს სამეფო სამართლიანი, დავიუკიდოთ ღირსეული ადგილი მსოფლიოს თავისუფალ სახელმწიფოთა შორის და
საფალეს ფეშე ჯორისა დაგუცი რაცა გამარჯვებული ერთი დროებითა შენ და მეც ცნობი ბედნიერი ვიტყოდი მოხარ დიდებაში.